მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ნუტრიმაქსის საკვების გამოყენების ვიდეო ინსტრუქციას, სადაც გაგიზიარებთ კალმახის სრულფასოვანი საკვების სწორად გამოყენების მეთოდებს მაქსიმალური შედეგების მისაღებად. კალმახის ექსტრუდირებული საკვები არის მზა, სრულფასოვანი კომბინირებული საკვები, რომელიც სპეციალურად არის შექმნილი კალმახის გამოსაკვებად ლიფსიტობიდან სასურსათო თევზის მიღებამდე. საკვები თევზის სწორ განვითარებას, მაღალ პროდუქტიულობასა და გამორჩეულ გემოვნურ თვისებებს უზრუნველყოფს. 3 მილიმეტრიანი საკვები განკუთვნილია 35-დან 100 გრამამდე კალმახისთვის და თევზს საკვები უნდა მიეწოდოს დღეში 3-4 ჯერ. 4 მილიმეტრიანი და 6 მილიმეტრიანი საკვები განკუთვნილია 400-დან 1000 გრამამდე კალმახისთვის და შეიცავს ყველა აუცილებელ საზრდო ნივთიერებას, რომელიც საჭიროა ამ ფაზის თევზის მაქსიმალური ზრდისთვის. თევზისთვის საკვების მიწოდება რეკომენდირებულია დღეში 2-3 ჯერ. 8 მილიმეტრიანი საკვები განკუთვნილია ზრდასრული კალმახისთვის, 1000 გრამზე დიდი თევზისთვის და კომერციული გამოზრდის ეტაპისთვის. საკვების მიწოდება რეკომენდირებულია 2-3 ჯერ. საკვები შეიცავს კალმახის ხორცის და ქვირითის გამაწითლებელს. მნიშვნელოვანია გაითვალისწინოთ, თევზს მიაწოდეთ საკვები მცირე ულუფებად, რათა უზრუნველყოთ უკეთესი ათვისება და მინიმალური დანაკარგი. საკვების ათვისების კოეფიციენტი, კონვერსია კალმახის ასაკზე, გამოსაზრდელ პირობებზე, როგორიცაა წყლის ხარისხი, ტემპერატურა და ჯანმრთელობის მდგომარეობაზეა დამოკიდებული. კვებისთვის შეარჩიეთ ყოველთვის ერთი და იგივე ადგილი, რომ თევზი საკვების მიწოდების ადგილს მიეჩვიოს. ექსტრუდირებული საკვები კარგად ტივტივებს წყლის ზედაპირზე, რაც ხელს უწყობს თევზის აქტიურ კვებას და საკვების დანაკარგების გარეშე ათვისებას. პროდუქტი დამზადებულია თანამედროვე ტექნოლოგიებით და აკმაყოფილებს საქართველოსა და ევროკავშირის სტანდარტებს. მათი გამოყენება ხელს უწყობს თევზის ეფექტურ ზრდას და ამცირებს ფერმერის დანახარჯებს. პროდუქტში შემავალი საზრდო ნივთიერებები გვეხმარება თევზის ეფექტურ გამოზრდაში, ზრდის სხვადასხვა ეტაპზე. კვების შემდგომი ფაზის ვიდეო ინსტრუქციის სანახავად დაასკანერეთ შესაბამის პროდუქტზე დატანილი QR კოდი ან მიყევით ჩვენს ვიდეო ინსტრუქციებს. არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი და გაგვიზიაროთ თქვენი ინტერესები და შეკითხვები კომენტარებში.